ლაპარაკს პირში მივარდება. გამარჯობა ხალხო, დღეს მეყოლება ბავშვი. გამარჯობა. ხალხო, ეს არის გაიცანით ჩემი შვილი, ნატო. შვილი არა, შვილი არა. პატარა დედა არ გინდა? კაი, არა, ვხურ, ეს არის უბრალოდ ჩვეულებრივი ბავშვი. რა ჩვეულებრივი ბავშვი? ეს არის ნატალი. შენ თქვი ვინ ვარ შენი? ვინ ვარ? ვინ ვარ შენი? ვინ ვარ შენი? მული. რძალი. მოკლედ დღეს ნატალისთან ერთად აი ამ რაღაცებს განვფუთავ, ხო? აი ამ რაღაცებს, მოკლედ დღეს ნატალისთან ერთად, მოკლედ დღეს ნატალისთან ერთად განვფუთავ აი ამ რაღაცებს, არის ჩუპა-ჩუპსი, კვერცხი. ხო. და აი ეს არ ვიცი რა, მაგრამ რაღაც ეგ არის თუ კვერცხი და გავარკვევ. რაღაცა იაიცო, ა? აქ გვაქვს კიდე, გვაქვს ნაირნაირი კევები. მე რო ვიყავი ნატალის ხელა, ეს კევები იყო ძალიან რბილი, ფუფულო და უგემრიელი და არა, ეს შენია, ეს ჩემი. ხო, აი ეს. იყო ძალიან რბილი, ფუფულა, ქუმფულა და მაინტერესებს ისევ არის თუ არა. სხვათა პირველი გახსნა. ძალიან მიყვარს ბავშვები. არა, სხვა შორის ნატალი გულწრფელად რო გითხრა, მე ბავშვები არ მიყვარდა და შენ ხარ ის ბავშვი, ვინც მე ბავშვები შემაყვარა. ხო. მე ნო. წადი ორი წამი. ნუ რადგან მე და შენ ვერ ვიყოფთ პოზიციებს. ხო. მოდი გავაკეთოთ ასე. ვისაც დაარტყავს, ის ირჩევს რა გავხსნათ. ხო. რო არ გავწეწოთ ერთმანეთს. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბოროტი ადამიანი ვარ, ამ რაღაცებში რაც ამოვა, რა თქმა უნდა, იქნება ნატალისი. I love you. ნუ თუ რამე ისეთი იქნება, რაც მე ძალიან მომეწონება, იმას არ მივცე, მაგრამ ნუ რაც იქნება, რა შეიძლება. შენ თუ მოიგებ, შენ არჩევ რა გავხსნათ. მიდი. გამოიწერეთ არხი. გამოიწერეთ არხი. ვიდეო და მიტოვეთ კომენტარი. მეც. ანუ მე ვირჩე, მე ძალიან მინდა გავსინჯო ეს ჟვაჩკა. ეს ჟვაჩკა. შესაძლოა იცი სიტყვა ჟვაჩკა. სად იზრდები ხო? ჩემ პატარაობაში იცახნე ხოლმე, ანუ ჟვაჩკა. ხო, და ეხლა ამ საგაჭრაზე მსგავსი და მოკლედ მაინტერესებს როგორია? ხო, მეც. არა, მე გასინჯული მაქვს. მართლა? როგორია? კაია და ეგ მოყვება. მაგარია. ეს რა არის? კევი. უნდა მოწყვიტო. შენ იცი ეს ჩემ ბავშვობაში როგორი იყო? ეს იყო ვარდისფერი და რბილი, რბილი. ვიცი, ვარდისფერიც გამისინჯავს. ვარდისფერი რბილი. მონახე. სად დავდო? ყდება. მეც გამოსინჯა. ფუ, კაია. ნაყერები გამოაქვს. ხო? გამოაქვს. აუ, კვირები უნდა ისეთი ძლიერი. კაია. ნატალი ძალიან იაფშესანახი ბავშვია. ახლა გიყიდი ხოლმე ამას თუ მოგწონს? არ მომწონს, მაგრამ კაი ცოტაა. 10-დან. მოდი შევაფასოთ. მოკლედ ეს თუ მოგწონს წაიღე. არ მინდა, არ მინდა. ჭალის გემო აქვს. აქ ხატია როგორც ცეკვავს გაბერილი ბუშტი. აი ეს რო ღეჭავ და ფუს შეშვები. და აი ეს კიდე მოყვება ტატუ. ძირს დამივარდა. 10-დან უწერ 5-ს. ნუ კარგი, მეც 5-ს დავუწერ 10-დან. იმისთვის, რომ ნატალი გავაბრაზო ხოლმე, ვეძახი ნატოს, მაგრამ არ ბრაზდება. არ ვიცი რატო არ ბრაზდება, მე გაბრაზდებოდი. მე მომწონს. კაი, ეხლა მე დავიწყებ პირველი რახან შენ. რატო მე მოვიგე წინაზე? და ეხლა რადგანაც მე მოვიგე პირველი მე ვაჭერ. ხო, მიდი. ოხ! კაი, ხო დაგითმობ, მიდი. მან, აი ეს მეტრეს. კაი. გამიხსენებ. ხო, მადლობა. ეს ნამდვილი ლოლიპოპია თუ? ვიცი, მონახე. მიდი. აქ სკოჩი აქვს. დამაცა კიდე სკოჩი აქვს. აჰა, ეგ რა არის? რა? I don't know ეს რა. გონი მივხვდი რა არის. ეს ყადი რო დაგუბდება, უნდა ამას ქნა. აი ესეთი რაღაცაა, მეგობრებო. აი ეს პლასტენილია. ეგრევე ხედავენ ქალო, უნდა ჩვენ უკარგო. ლოლიპოპი. აი ეს სავარცხელი. აი ეს არის სტიკერი, აი ეს არის რა ქვია? სკეიტი. აი ეს არის სავარცხელი და ეს არის პიპია. მოხდა ეს არის? ხო, აი ეს არის. ხო, აი ეგ არის. მონახე? ის რო არის არიელიც მას რო ივარცხნის ჩანგლიც, ეს ჩანგალი არ არის, მაგრამ რა უშვის. ამ ჩუპაჩუპს 10 და რამდენს დაუწერდი? ნატალი! 10-დან 10-ს. მე 10-დან 6-ს. რატო? ჩემი თამასა უფრო მაღალია და. ო! ვალარი? რა ვალარის რა აქვს ამას ვალარის? რა არის ეგ? Nutrition fact, total fat, sodium, kalium, magnesium, protein. აი ეს ყიდა ძველი, მგონი 18 ლარი. ეს კაბერცხი და 18 ლარი? ეს როგორ უნდა გახსნა? უნდა გატეხო. ფრესკოში ვიყიდე ორი. იმედია წააგებს ის. აბა. კაი, მე დავიწყე. შევყვეთ. დაგეხმარე მე ნატალი გახსნა ეგში ვერ გახსნი შენ არა, არ ეგეთი ძლიერი. მე დარბაზში დავდივარ. ახი ხა. აი ეს არის მოსაძრობი. მომესი. ჰალო. აი მე ხარ გაგწიწკნო. თუ ფუ არ მინდა მე რა გთხოვთ, არ მინდა. არ მინდა სინჯო. მე მაგარი ვარ და გავსინჯავ. რა. კაი, მეც მინდა. ვაიმე ვარ. ავარიც ნეყვა გაადინე. არც ტყდება. მონახე? აჰა, შენ მერე შენ? ამასაც ფქვილი ვიღებ. აჰა, ესეც შენ. ეს ცოტა მჟავე. ფუ, რეზინის გამოვა. გადმოვლე. კაი, მე ამას გაქვს. ეს იყო უკვე. აა, ეგ იყო. ესე იგი, უცებ მოვიშველებთ ამებს გავხსენეთ, იმიტომ ორივე ძალიან გვაინტერესებს რა დევს კვესში. გახსენე. აბა მე უფრო სწრაფად გახსნის, მოვიგე. ეგრე არ ითვლება. არ ითვლება. ცხოვრება ეს ნატალი მგელი უნდა იყო. ხო, მგვინა. ამ ნამ არა, მე ჩემი. არა, ისეც ორივე უნდა გავსინჯოთ. აა, დაიცა ეს გავხსნე. შეჭამე ეგ თუ. ვა, ამას ვერ ხსნი. რის გემო აქვს? მალინა. მომე გაგიხსნე. გემრიელი. იგივე გემო. ვაიმე ლევან ვერ ხსნი გახსენე. ეს გემრიელია. ეს მომენტ. აი როგორც ესე აკეთებენ. ნახე, ესე რო აკეთებენ. აუ, მაგას ფრჩხილები უნდა. ხო. არა, მე ფრჩხილები არ მაქვს, უბრალოდ შენ გაგზავნ ხორცები. ძალიან დიშა გოჭერი. ეხლა აღარ ტაცო. ხელიდან. მალე თორე მე ჩემი სამონტაჟოა ორი წამი და გავხსნდები თუ შენ გახსენე. მე სანამ ერთი წამი. What the hell is this? არა ძალადობას. ბიჭო რა გააკეთე? აჰა, ლევან გადააგზავნა, მიდი რა. მიდი რა ჩვენი პატარა ბიჭი გაიქეცი. ხო, მიდი. კაი, ეს აღარ გვინდა, იმიტომ რომ აი ესე. ნატალი, შენ ამას მაინც ვერ გახსნი, ამიტომ მე გახსენი შენ. მე უკვე ვიცი, აქ ეს უნდა გახსნა. ჩემი ეს ვერ გახსნა. რა წერია ამას? ეს არის ტრანსფორმერების კვერცხი. ტრანსფორმერებმა დადეს. იცი რა, შეგინ შეიძლება რამე იყოს და გატყდეს და მერე მე შენ უნდა გაჩუქო. ეს დაიშვა. ნუ აქ შეხვა და გახსნის რა. ხო, მოდი. და ეხლა ეს. შენ მე ამას დავიწყე. არა, დაშკოჩილია. და სკოჩით არის. და კიდე ერთ სკოჩი აქვს. მიდი აქ ზემოდან დაიკავე. კიდე აქ სკოჩი. აა. აიმე. მომეცი აქ დაგეხსენე. შენ არ გაგვჩხილები. მე მაქვს, მა როგორ დაგავხსენე. მომეცი ერთი რა. არა. მახვალაბებო, მომეცით. სულ შეიძლება მახვალაბე. აი, ოი. კაი, ხო, მოიაგე. ინსტრუქცია მე. ეს არის ტრანსფორმერის დადებული კვერცხის გამოყენების ინსტრუქცია. ხო. ბუკლეტი რა არის? ეს ჩემი დაგასწარი. ხო, ვიცი, არ მინდა. ის არის რა ქვია, რა არის ლევანე? მე უფრო მაგაზე დიდი მაქვს. ლაბირინთი. მე უფრო მაგაზე დიდი მაქვს. და გასაფერადებელი ტრანსფორმერებია. ხო, ვიცი. მე უფრო მაგაზე დიდი მაქვს. ეს რა არის? მივხვდი რა არის? აუ რა ჭკვიანი ვარ რა უნდა. აუ ეს მე მინდა. ეს სტიკერები მე მინდა. სტიკერები. ამოვიდა სტიკერები 4 ცალი, რომელიც არის დასაწევებელი. ეს არის ბზრიალა. და ეს რაღაცა დასადგომი ტრანსფორმერი, ისე რომ დადგა. მომეცი? არა, მე. ნატალი სკოლაში გამოგადგება. ის არის ფორმები და მოსახაზავოა. ეს გულია. და ამით მოვრჩით. და კიდევ ორი პლასტელინი, რომელსაც მოყვება თავისი ფორმები. და ამით მოვრჩით. ამით მოვრჩით რა გინდა მეტი, შვილო, რა გინდა რა, მეტი რა გინდა მაგალითად. იდეა მომაფიქრდა. მითხარ. აი, იცი რა გავაკეთოთ? ანუ, ზეცა და ესეც გადავალოთ. მომეცი ეგა დინო, ვინც წააგებს შეჭამოს რა არა, აი ეს ლოლიპოპი. არა. ხო, ეს ლოლიპოპი და ეს კეველი. ჩემსავით ჩამოყალიბებულია ზოგადად. ძალიან მგავს ბევრ რაღაცა და ამით. წადი ხა დასკვნო ჩავწერო. რა დასკვნო? მიშლის ლაპარაკს პირში მივარდი. აუ რამე ხო არ უნდა მეთქვა. უთხარი გამოიწერეთ მიასარხი. გამაცადე ორი წამი. გამოიწერეთ მიასარხი, დაალაიქეთ ვიდეო და დატოვეთ კომენტარი. კიდე გადამიღოს თუ არა ვიდეოში თქო. გამოიწერეთ არხი. მიასარხი. გამოიწერეთ მიასარხი. გამოიწერეთ მიასარხი და თუ გინდათ კიდევ გამოჩდე მე. ასე რომ დაალაიქეთ ბევრი და აბა კარგად. კაი იყო ჩა. დამჯერი ბავშვია, რაც ცევნები ყველაფერს აკეთებს. მოკლედ მეგობრებო, ესეთი იყო ჩვენი ვიდეო. თუ მოგეწონათ, რაც ნატალიმ თქვა, ის გააკეთეთ უჭველი. და კარგად აბა ნახვამდის. კარგად. ერთად უთხრათ, ეგრე არა, ნახე, ეს ყბა გამოდია წინ. ხო. კარგად! კარგი იყო, მაგრამ ცოტა უკეთესად. გამოწია? ყბა წინ გამოწია. ქენი? კიდე არ ვარ გა. 1 2 3. კარგად! შაკალაკაბუ, შაკალაკაბუ. შაკა